ნაციონალური მოძრაობის გამგებლობის კანდიდატი თენგიზ გუნავა სოფელ ჯიხაშკაში დღეს სოფლის მოსახლეობასა და პოლიციიდან გათავისუფლებულ ამავე სოფლის მკვიდრს ბექა ჩარგაზიასა და მისი ოჯახის წევრებს შეხვდა. ბექა ჩარგაზია აცხადებს, რომ სამსახურიდან მისი გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით მოხდა. ჩვენთან სოფელში იყო ქართული ოცნების შეკრება. სადაც იყო შეგროვილი ხალხი. მანქანიდან გადმობრძანდა ბატონი ლაშა გვასალია. ოცნების შტაბის ხელმძღვანელი და მიმართა ხალხს. ძალიან აღელვებული ვარო და არ შეიძლებაო ამ თემით რო არ დავიწყოო. რომ მოქმედი პოლიციის თანამშრომელი, რომელიც მუშაობს ნარაზენის განყოფილებაში, არასახელებს სახელსა და გვარს, ვითომ მე ხევდი ოცნების პლაკატებს და ვაწებებდი ნაციონალების პლაკატებს. ესეც არ იკმარეს. მაგის შემდეგ ისიც განაცხადეს, რომ მე ვითომ კარდაკარ დავდიოდი და ვაფრთხილებდი ხალხს, რომ გინდა თუ არა ვაშანტაჟებდი, გინდა თუ არა ხმამიეცით ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, რაც არის სრული აბსურდი. ადგილობრივები ბექა ჩარგაზიას და მის ოჯახს თანადგომას უცხადებენ და ამბობენ, რომ უსამართლობას არ შეეგუებიან. მეორე ბიჭი მყავს. ჩემს შვილებს მომავალი არ უნდა გაუნადგურდეს. ესაა ჩემი სათქმელი. ბექას გვერდი მთელი სოფელია. ჩვენი სკოლის აღზრდილია, საუკეთესო ოჯახის შვილია და ღმერთმა ნუკნას, რომ ასეთ ახალგაზრდებს მომავალი დაენგრე. ნაციონალური მოძრაობის გამგებლობის კანდიდატი და პარტიის წევრები ამბობენ, რომ ეს არის პოლიტიკური დაკვეთა და ჩარგაზიას ოჯახ სიმართლისთვის ბრძოლაში თანადგომას დაპირდნენ. ჩვენი უახლოესი ადამიანი, პრინციპული პიროვნება, რომელიც გაანთავისუფლეს პოლიციიდან, ბექა ჩარგაზი, ამ სოფლის მკვიდრი, იმიტომ რომ ის მან არ უღალატა თავის პრინციპებს და ასე ვთქვათ, ოცნების შტაბს ეს ბიჭი რაღაცნაირად არ მოეწონა, იმიტომ მათ ინტერესებს არ იცავდა და იყო პრინციპული ადამიანი, თან მათ შორის მე ვამბობ, რომ არის ჩემი მეგობარიც. ჩვენთან ერთად მუშაობდა თავის დროზე და გადაწყვეტეს სრულიად უსაფუძვლოდ და მიჩის რაღაცები დაებრალებია და გაენთავისუფლებია დაკავებული თანამდებობიდან. აქ ჩამოვედით ბექა ჩარგაზიას მხარდასაჭერად, ეს არის ახალგაზრდა კაცი, პატრიოტი კაცი, ეს არის ცხინვალე ოჯახის წარმომადგენელი და ჯიხაშკარის მოსახლეობას ჩვენაც შეჭირდით, რომ ნაციონალური მოძრაობის გამარჯვების შემთხვევაში ბექა ჩარგაზია იქნება ჯიხაშკარის გამგებელი. რაც შეეხება ლაშა გვასალიას, სატელეფონო კომენტარში აცხადებს, რომ ჩარგაზიას გათავისუფლებასთან წვლილი არ მიუძღვის, თუმცა არ უარყოფს, რომ ბექა ჩარგაზია ქართული ოცნების პლაკატებს ხედავდა. ეს არის აბსურდი. მე არავის არ ვანთავისუფლებ, მე მაგ ჩემი ცენტრი, მაგრამ უთხარი, რომ ადამიანი, რომელიც კანონს დაარღვევს, რომელიც თავის უფლებამოსილებას გადააჭარბებს, ის აუცილებლად იქნება გაჭირილი. ხა რაფობი დაჭირილი, ისია შესაძლებელი სამსახურებმა. მაგრამ მე გამიჯერი ორგანოა და არც რა ქვია შესამხედრელი ორგანიზაცია. როგორ ვთქვი, რომ ეს არის არასწორი, მარტო აგიტაციას კი არ ეწეოდა ეს ბიჭი, პოლიციელი ბიჭი. აგიტაცია ზედა ეს გადაულია, მაგრამ ის ხევდა ჩვენს პლაკატებს, ის ვანდალურ აქტებს ჩადიოდა. ამიტომ მე ვთქვი, რომ ეს უცილოდ ამან პასუხი გაეცემა. ახლა მან იტყვა, რომ მე მოვიდა იქემთან, როცა და მოუხსნიათ მეორე დღეს, მე რას ამისნობდი, მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ აქ რაღაცა მოხდა. მე ვუთხარი, რომ არ უნდა გაეკეთებინა ძრავეს და შენ პირიქით ხელისუფლებას უნდა უჭერდე მხარს, შინაგან როცა ხარ წარმომადგენელი ხელისუფლების ძალოვანი სტრუქტურისა და შენ როცა ოპოზიციაზე მუშაობ და აგრაულია ძრავ და მუშაობა გაჩია შეიძლება, მაგრამ შენ ვიცი შინაგან მხარს, მაგრამ როცა შენ ხელ იმას აქვს სურათებს, რაღაცებს, პლაკატებს, ეს მიუღებელია მეთქი და შეეწყობა, ეწყობა შესაძლებელი პასუხი მიიღე მეთქი, მაგრამ მე როგორც გავიგე, ეს ადრე ყოფილა შემჩნეული ძალიან ცუდ რაღაცებში და ყოფილია მას გამხილება. ეს ყოველთვის დაემატა ეს წევრები და მიიღეს შესაბამისი გადაწყვეტილება. ნაციონალური მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ ეს არის პოლიტიკური დაკვეთა და ამის შესახებ ისინი საერთაშორისო ორგანიზაციებს საქმის კურსში ჩააყენებენ.